აუ დავდი. აი ეს სული მაგ. ეს დავიწყნო თორე. ძალიან მაგაცია. სადარირესი სურიზიც როგორ ვეცებ შემოვიცნო. μαζί პალტო აწავა. აი მე რებს აღმოაჩენს ადამიანი რეკლამაში ორია ბარბარე მან სადმე შავი რეზინი ხუარდებს ხალათის ჯიბეში მიდევითო არა გარეთ უნდა იყოს და არ წავიდი ყველას ცოტა მოღრუბლულ ნაწვიმ და რანცხანაირი დღეა მაგრამ არა უშავრა თავარი სახში ვართ შუქი ჩავაქრე ესეთი რაღაცა მყუდრო გარემოა და ვუყურე ფილმს რომელიც ვიცოდი სადაც მაგრამ რა ვიცი იმედზე გადიოდა და მე არ ჩამირთვია ანუ არ ვაპირებ ხარ რომ ფილმი ჩავთა და იმას ვუყურო ქვეყანა ზაგბია ტერიტორიაზე ხო და უბრალოდ გადიოდა და მე ეს ფილმი ძალიან მიყვარს ამიტომ ყავასთან ერთად ვუყურე ფილმს და მეთქი მე მივალ ქათმებიც არ გამომიშვია ხალხნო აი ეს პატარა იყლიყო ყოყოლოყო არ გამომიშვია და ცერეთ ეწამი ხო და ეხა სანამ ჩავალ დავამთავრებ ვიდეოს მინდოდა რომ ფილმის შესახებ მეთქვა გუშინ წავედით დაახლოებით რა ვიცი რომელი იყო არ მახსოვს 8 ალბათ არა 9:30 და წავედით ბიჭებს დომინოში ვქონდათ რაღაცა საქმე ხო და ფილმამდე უნდა შეევლოთ იქ East Point-ის დომინოში ხო და ბიჭები სანამ დომინოში იყვნენ და დომინოში ამაშობდნენ ჩვენ დომინოში ვიყავით მე და თეო ოღონდ ყვავილების სექციაში შევედით და ვათვალიერებდით ყვავილებს ხო და ვინც იცის ნახი აქვს იცით იქ ყვავილების ფასებია ხო და როცა ის ყვავილს უნდა მოვიტანო იმიტომ რომ ყვავილი ნახე მე დიდი ძალიან ლამაზია აქ დავდო
მე ამ ყვავილს ვეძახი მზიას, იმიტომ რომ მზიამ გამომიგზავნა იტალიიდან. ეხლა დავბოდიალოვდით და ნახეთ ჩამოფასებული ყვავილები. ზუსტად მართლა გადავიხდიდი, არა ეხლა რაღაცა რო იყოს და რაღაცა ყვავილი გინდოდეს რაღაცა, მე ის უნდა ვიყიდო. არ ვიცი რამდენად ჯერ გადავარჩენ, მაგრამ მე უნდა ზემიოკულკასი ვიყიდო, იმიტომ რომ ზემიოკულკასი უნდა მქონდეს. იმიტომ აჩქოს რომ უნდა მქონოდა. მაგრამ ბოლო მოუღე. ჯერ კიდე მაქვს იმედი რომ რაღაცა იქნება. ჯერ ცოცხალია. ამდენი ხანი წესით რაღაცა უნდა იმედის ნაპერწკალი იყოს. ხო. მოკლედ ნახეთ რაღაცა ყვავილები, არ ვიცი, სახელები ეწერა, მაგრამ იმ სიგრძე სახელები იყო, არ დავიმახსოვრებია ნამდვილად. ორი უნდა გვიყიდა თეონ, რა თქინდა ორიო, ესეთი ბევრი ფესვები ჰქონდა. ერთ პატარა ჭიქაში და ამიტომ 6 ლარი მივეცით ერთ წელში და გავიყავით. იცი როგორი რაღაცა? ესეთივე ფოთლები ვითამოსდის თეთრები, როგორც კალა, ესე და საყვარელია. ნახე, ძალიან საყვარელი რაღაცა. და მეორე, არ ვიცი ეს რამდენად იხარებს, ანუ კი ვითომ გახარებულ სიტუაციაშია, მაგრამ ნახოთ რა. 3 ლარი კიდე ესღიდა და თითო-თითო ეს ვიყიდეთ. არც ეს არ ვიცი რა ქვია. ხო. მოკლედ დღეს ამაქვს ყვავილები გადასარგველი. და კიდე რა, მე მქონდა პალმები, მქონდა რა შარშარ მაჩუქეს. ეხა განახებთ და იყო დაბლები. ხო და მე იმათმამ ხო და მე ისა მითხრა რომ მაჩუქეს რომ ესაო, აი ხა მაიცოდა და პატრონი იცნობს. ნახე რა ხელები გახდნენ. გახსოვს რომ მითხარი რომ რაც უფრო ცოტა ოქოთანშიო და რაც უფრო იმ დაზიანებულებს მოაჭრიო და წყალი რო სუნდაო და რაღაცა. ნახე როგორ სიმაღლეში წავიდნენ და საყვარლად გამოიყურებიან და წაწეწინები ამოუვიდა ჯანსაღები. ანუ ამას როგორც კი წყალი მოაკლდებაო, უხმება ის წვერები და არასასიამოვნო შესახედია და ძალაუნებრივად უნდა მოაჭრა ძირში. ხო და ეგეთი დაზიანებულები თუ რამე იყო მოვაჭერი და ესენი გამსხვილდა როგორც ჩვენ მითხარი. ასე რომ ეს ერთი. ესეთივე დიდები ვნახე აი ეს ყვავილი. რომელიც მე მაქვს, მაგრამ ანუ კარგ მდგომარეობაშია, მაგრამ არის დაბალი და ხშირი. ნახეთ რა ზაყვარლობა ძალიან მიყვარს, ძალიან და ამიტომ ეხლა დღეს ამას გადავიტან. თებერვალია კაცო, ხეში წყალი ჩადგაო, ჩიტბაჩიო რავაო, ხო იცით? ხო. გადავიტან ქოთანში, სხვა ქოთანში წეს თუ მქონდეს სხვადასხვა რაღაცა დიდი ქოთნები, მოკლედ რაღაცას ვიზავ. თეოსაც უნდა გაუყო ეს. აი აქ ძალიან ბევრი ძირები ამოუვიდა და მინდა რომ ესეც ესე წავიოდეს სიმაღლეში, იმიტომ რომ იცი რა სიმაღლეები იყო და ლამაზები ესეც. ხო, ეს სიტყვით ეს. და ვიყიდე ეს ყვავილები. დღეს სავარაუდოდ თუ როგორ იქნება და როგორ მოვახერხებ, მინდა რომ ამებს დავმიუჩინო თავთავიანთი ქოთნები და ადგილები. ესა დიდო. აკი, წავიღებ და მოვარ. ხო, და ეხლა გეტყვით იმაზე, რასაც ვამბობდი, რა ქვია, ფილმზე. ხო, ვიბოდიალეთ. და სადღაც 10 საათზე უნდა დაწყებულიყო და ეხლა 9 საათი რეკლამებია ხოლმე, 11-ზე დაიწყო. ფილმი. და ესეც ავიყვანო და დღეს ამას ჩავსვავ აუცილებლად თავის ქოთნებში. სადღაც 11-9-ზე დაიწყო ფილმი. 2 საათიანი უნდა ყოფილიყო. ფილმს ერქვა კონკლავი. ნუ სათაურიდან გამომდინარე მიხვდებოდით რომ ეს იყო პაპის არჩევაზე. ცოტა იჭვიმეპარებოდა, რამდენად მომეწონებოდა. ახლა რაღაცა რაში მაინტერესებს სიტყვაზე პაპის არჩევის რაღაცა. მაგრამ ანუ მე რეკლამებიც არ მქონდა ნანახი რა ამ ფილმის, თეო მაისჩია ეს ფილმი. ხო და მერაბ ნინიძე თამაშობს, ხოთაშორის ძალიან ბევრ ცნობილ ამერიკელ როგორც არის მსახიობთან. მაშ ანუ ის მსახიობები რომლებიც იყვნენ მთავარ როლში. მერაბ ნინიძეს არ ქონდა მთავარი როლი. ის მსახიობები მიყვარს რა მოკლედ. ესე იგი ძალიან
7 ფილმი რაღაც ანუ იცი რა სიტუაცია იყო ეხლა ვისაც სურვილი გაქვთ რომ უყუროთ განა იმას ვარ გოდამეთ არა ძალიან კაი ფილმი იყო მართლა კარგი ფილმი იყო და ვინც აპირებს ყურებას არ მისმინოთ მოკლედ უნდა ვთქვა აი შოკი იყო ბოლო ფინალური დეტალი იმიტომ კი არ მოველი ხარ რომ ფილმი განვიხილო და რაღაცა ვიდეოს თემად ვაქციო არა აი ანუ იმდენად შოკირებულები ვიყავით რომ მორჩა ფილმი და გაოცებულები მართლა არ მეგონა მე და თეონა ვიჯექით და აქეთ ლაშა იყო და იქით ვანოიჭდა რა და რაღაცა ეს და ხოიცი რაღაცა რომ მოხდება რაღაცა სცენა და რო ელოდები რაღაცას კიდე და აუ ეხა ესე რო იყოს მეთქი და გაოცებულები ვიყავით. მოკლედ იყო პაპის არჩევნები, აი როგორც სიტყვაზე შეიკრიბნენ არასახელები ერქვა დამავწყდა. როგორც მეუფეები და ეგეთი ისინი და მოკლედ აირჩიონ პაპი ესე ხმის მიცემით. ჩამოართვეს ტელეფონები და სულ ყველაფერი მოკლედ ჩაკეტეს ამ რაღაცა დაწესებულებაში არ ვიცი რეები ქვია მაგას და რო ეს ანუ გარესაყვალოს მოწყვეტილები უნდა ყოფილიყვნენ რაღაცა და უნდა ესე აერჩიათ. იმდენად მშვიდი ფილმი იყო თან ხომაგრად მეძინებოდა ვაიმე ანუ ძალიან სასიამოვნო ფილმი იყო და რამდენჯერმე ჩაატარდა ეს არჩევნების სიტუაცია ანუ პირველი კონკლავი მეორე გადავხედე მეორე კონკლავი იყო მეორე არჩევნებისა გადავხედე და თეონა ვერ დაესწრო ეძინა უნდა გამეგვიძებინა მაგრამ დავანები თავი ისიც სამსახურიდან მოსული იყო მესამე კონკლავს მე ვერ დავესწარი ну მეოთხე სავარაუდოდ ვერც მე და ვერც თეონა ვერ დავესწარეთ ანუ ალაგ-ალაგ მშვიდობაში ვიყავით და პარალელურად მოკლედ ამ იტალიაში ხდებოდა ტერაქტები მოკლედ რა ამასთან დაკავშირებით რომ სანამ ესენი რომის პაპს აირჩევდნენ თუ რაღაცა ეგეთი რა ესეთი სიტუაცია იყო და ხაი ხო მოგეხსენებათ როგორი ხმებია რა და მოკლედ რაღაცა ყრუთის მის რომ ვიღაცამ გაიგო რომ რაღაცა ტერაქტები ხდება რაღაცა და ამ არჩევნების დროს ანუ მე ესე ვარ მიწოლილი თეონა ასე და არჩევნების პროცესში რაღაცა აფეთქეს რა მოკლედ იქაც რაღაცა ქნეს და ისეთი ხმა იყო რომ მე-5-6 კონკლავზე ისე პრიზლად ვიყავით თვალები აღარ გაგვეხუჭა ანუ აი იცი როგორ აი რაღაცა აფეთქდება რა და იქ ხო იცით როგორი ხმა კინოთეატრში რა სუ გაგვცვიდა ეს ძილის ზარები და რაღაცები სუ ის ფრიზლად ვიყავით და გავხედე თეონას და აი თეონას თვალები ну მოკლედ მე უკვე აღარ ერთი წუთი ძილი აღარ მოგკარებია ისეთი ბნე და გვეცა და ანუ რა საითი მყავს საქმე ახლა რა ანუ ეს მოგიყავით ეს რაღაცა პროცესები და რაღაცა მაგრამ ხახან რომის პაპად აირჩიეს ადამიანი ну მოკლედ აირჩიეს საკმაოდ ღირსეული წარმომადგენელი მოკლედ ის იყო რა ის ჩუმი ცემა ტყება რომ არა მე მინდოდა არა მე რაღაცა და ხმის მიცემე ხო იცით ეს როგორც არის ხო ხო და აირჩიეს სრულიად ვინც ხარ უცხო რომელიც იმ წუთას გამოჩნდა იმ არჩევნებზე და იმ რაღაცა მე ისევ ამბობ სიტყვა მეუფე თუ რაღაცა სხვა ხქვიათ იმას აი ხდლები და რაღაცები ხო და ანუ სიგარეტს ეწეოდნენ და რაღაცა რა ისეთი მოკლედ ჩავთვალეთ რომ კაი ღირსეული ის იყო და ბოლოს ესეთი ფრაზებია რომ ანუ ერთ-ერთი მთავარი მსახურმა გაიგო რაღაცა ამბები მოკლედ და მოსვენებას არაძლევს რომ ეს აირჩიეს უკვე პაპი მაგრამ ამ პაპზე გაიგო ახალ არჩეულზე რაღაცა ინფორმაცია და მოკლედ უთხრა და თან იცი როგორ სიტუაცია შორს რო დგანან და რო იცი რომ ესაუბრებიან მაგრამ ყურებლამდე რომ არ მოდის ეს და ეჭვის თვალით რო ხარ ნეტა რა უთხრა და მოკლედ ეს ახალ არჩეულ პაპთან მიდის ეს ვინც კურირებდა მოკლედ მაგ არჩევნებს და აბა ეხლა შენ მომიყევიო ამა და ამ დაწესებულებაში აბა და ამ წელს რო იყავიო სავალპობოჟე და ესეთი ეხლა შენი პირითო მოყევიო ანუ უკვე არჩეულია მაგრამ ხალხმა არ იცის ჯერ ის თეთრი ბოლი არა უშიათ მაღლა ხო სულ შავ ბოლს რომ ყოველ არჩევნებზე თუ ვერ აირჩიეს შავი კვამლიათ ის რომ ხალხისთვის ცნობილი იყო აირჩიეს თუ არა და
მოკლედ 1 საათში უნდა ხალხს გავაგებინოთო და სანამ გავაგებინებთო მოყევიო რა მაგ ამბის შესახებ. ამან უკვე იცოდა, მაგრამ ჩვენ არ ვიცით ახლა მაყურებლებმა და გაინტერესებს და მოკლედ ყვება ეს. ანუ ეს რომის პაპი, რომელიც დაიღუპა, ამისი არჩეული იყო ეს, ვინც ახლა გახდა რომის პაპი და რაღაცა ესე ჩუმად ყავდა ნაკურთხი მოკლედ ეს ციტყვით რა, არავინ არ იცოდა ამის შესახებ. აბა ეხლა მოყევიო შენს შესახება ესეთი რაღაცა გავიგეო და შენი პირიდან მინდა ვიცოდეო და მოკლედო რაღაცა ასაკი უთხრა ამ ასაკში ამ ტკივდაო ბრმანაწლავიო და წამიყვანესო უკვე არჩეული პაპი ამბობს ამ. წამიყვანესო იმაზეო რომ და ამოეჭრათო, ამომაჭრესო ბრმანაწლავიო და არ მახსოვს 13-14 წელი თქვა მგონი. ან უფრო მეტი 20 რაღაც. რა მშვება მოკლედ. და მაშინ განხდა ჩემთვისაც ცნობილიო რომ ფიზიკურად ვარ კაციო. შინაგანად ვარ როგორც კაციო, ასე აქვსო შიგნით ორგანიზმშიო ორგანოები მაქვს ქალისო. კაცისაც და ქალისაც. ანუ საუბედუროდ მსგავსი რაღაცები მართლა ხდება. ანუ ეს რაღაცა ის არ არის. ანომალიები ხდება და იცით თქვენ. მაგრამ ეს გაოცდა ეს. რასამ და ანუ რა მოკლედო ესეო და ოპერაციასოცო არ აქონდა რა უნდა ამომეჭრაო შინაგანი ორგანოები და რაღაცა ფიზიკურად ვიცოდი რომ კაცი ვიყავ, მაგრამ აღმოჩნდა რომ ქალიცა ვარ. ხო და მოკლედო მაინც მაკურთხაო რა ამ რომის პაპმაო ესეო ამადამ რაღაცა ნაკვეთის რაღაცა მონარქად რაღაც და რასამ გაგიდა ამ რომის პაპმაც იცოდაო კაც თვალებია კაეცია სული. კიო და ესეო მოკლედო დამცავო ნებაო გამეგრძელებინაო მოღვაწეობაო ესე იმითო და ანუ აირჩიეს. განა არ აირჩიეს, მაგრამ შოკი იცი რა იყო. ანუ რამხელა პროპაგანდაა. ანუ ის კი არა რომ პრეზიდენტი აირჩიეს, ის კი არა რომ, ნუ პრეზიდენტიც რა თქმა უნდა აირჩიეთ, მაგრამ უკვე ანუ ხოიმ არა დააშავა ეგეთი ანომალიით არის დაბადებული და რაღაცა, მაგრამ რამხელა პროპაგანდა არის, ხო, ამ სათავეში მოვიდა ქალიც და კაციც და თან ეს რაღაცა მოკლედ აირჩიეს, იმიტომ რომ გეები უნდა იყვნენ, ვარდისფერები, ცისფერები, კაცი ქალი, ქალი კაცი, ვის შვილი, ვის დედა, ვის მამა, კაცმა არ იცის, მოკლედ ამას ემხრობოდნენ და აი რა ვიცი, აი თან იყვნენ კანდიდატები, რომლებიც ამას არ ემხრობოდნენ და ის არ აირჩიეს. რაღაცა შიგადაშიგ რომ მიზეზები უპოვეს და ესე რომ მოხსნეს იმიდან არჩევნებიდან აი ეგ სიტუაცია იყო, მაგრამ ანუ თლიანობაში ფილმი იყო მართლა კარგი, სასიამოვნო საყურებელი, წყნარი ჩახლართულობა იყო და რაღაცა. თლიანობაში აირჩიეს კარგი კანდიდატი, მაგრამ მოხდა ასე. ანუ აირჩიეს ადამიანი, რომელიც აქვს ორი სქესი. მოკლედ, ვისაც გაინტერესებს კინოთეატრებში ახალ. მალე საიტებზეც დაიდება. არა, საიტზე დევს, აჭარეთზე დევს უკვე, კი დევს. თუ არა დევს. დევს თუ არა. სადაა ნახო. აბა იმ ტელეფონს თუ აქვს ისა რა ქვია. არა, გაშტერების პერიოდი და Wi-Fi სიჭერს. ეხავე განახებთ. არის თუ არა საიტზე. ხო და ესე იგი რა პაპის გუჟგვინიო კონკლავი მაგარი სიტყვა კონკლავი ანუ რაღაცა მართლა ის იყო რა ამხელა პოპულარიზაციას მერე რა მოხდა ზაციას უწევ არა ჯერ არ დევს ჯერ
ვატყუებთ. სურათებით არის აი ესეთი რაღაც. ხა არ მინდა დიდი ხანი განახოთ, იმიტომ რომ ეს YouTube-ი სავარაუდოდ მიასიკვდილებს აი ეს. ასეთი რამით არის, თქვენ დააპაუზეთ. იმედი თუ ის Google-იც არ დააპაუზებს და ისე არ დაიხედავს. მერე წამოვედით იქედან, დაახლოებით პირველი საათისთვის, ხო რა, ნახა ეგე, ან 11-ის ნახევარზე დაიწყო და შესვენების გარეშე იყო 2 საათიანი, 12-ის ნახევარი, პირველის ნახევარზე მორჩა და სადღაც პირველისთვის ვარკეთილში ვიყავით, საშაურმეში დიეტური შაურმები შევჭამ. სინამდვილეში მე ხო, ყველას სასაცილო რა იყო. ვიცოდი რომ თელი დღეს დილით გამახსენდა რომ უნდა წავიდეთ დღეს ფილმზე მეთქი გუშინ. ხო და ანუ სამსახურში ვიყავით ეს თევზებს ვალაგებთ და დღეს რა დღეა ვიკითხე 4 შაბათი ხო 4 შაბათი. მომი დღეს კიდეში მივდივარ. ეგ იყო და ვიფიქრე რომ ანუ თან ვიცი ფილმის მერე მივიდივართ ხოლმე საშაურმეში. ხო და ეხლა ვიფიქრე რომ მოდიო შენ თავის საქმე და ცოტა ლაითად ჭამე დღე, მანანა ჩემ თავს ეუბნები რომ შაურმა უნდა ჭამო, დიეტური კი უნდა ჭამო, მაგრამ შაურმა მაინც ლავაშია. ხო და მთელი დღის მანძილზე ანუ ისე ვიმუშავეთ, რაც გქონდა დრო რომ პატარა პური წაგვეტე ხა ერთ სიტყვით და სადაც 3 საათზე შევჭამე კარგად შენელებული ლობიო. ბევრი არ მიჭამია, ბევრი პური არ მიმიტანებია, ჩემ თავს ეუბნები რომ მანანა ლაითად. შენ ხო დიეტაზე არ ახარ, მაგრამ ლაითად მაინც და იმის მერე მართლა არაფერი არ მიჭამია. არც მშიოდ. ერთადერთი ყავა ავადუღე, რომ მოვედი ვიბანავე რაღაცა, ყავა ავადუღე და აქ ვზივარ რომ ლა შეელაპარაკება მანოს რომ ხო აი ხა გავემზადებითო და 20 მაშინ გამახსენდა რომ მივდივართ კიდე. დილით გამახსენდა და მე. ჩავიცვით, დავიხურეთ და აი ეს ჰაერში დავლი ეს ყავათ და წავედით. თან ჩემი თავით ავარ უკმაყოფილესი რომ კუჭი შევინახე. ხო და მე ძალიან მსუბუქად ვჭამეთ შაურმა. პირველზე 2 იყო დაწყებული და წამოველთ და უმსუბუქესად მეძინა. მოკლედ. ერთი სიტყვით და 2 გაგებით ასე. წავედი ახლა. და აგემშვიდობებთ მომავალ ვიდეომდე. აბაჰე და აბაჰო. ამ ვიდეოს სავარაუდოდ გუშინდელ გადაღებულ ვიდეოს მივაბავ. და მე დავიწყებ პაწაწინა საქმიანობას ესე ალაგ-ალაგ ხელს წავკრავ, რომ სავარაუდოდ გამოვიტანე ახლა მე ტილოს თავარი რაც არის და უნდა დავხატო ამ ტელეფონში მაქვს სკრინები მიმოწერის ხოლმე რომ ვიპოვო მე მესენჯერში ეს ადამიანი ვინც მწერს და უნდა ვიპოვო სკრინი და დავხატო. უნდა დავხატო დაახლოებით ასეთი სურათი დიდ ფორმატზე. აი ეს უნდა დავხატო. ეს არის შეკვეთა. ერთი შეკვეთაც ამათ ის ქვების გოგოების, მაგრამ პირველი ეს მივიღე და ამიტომ რიგით ეს არის. ამას დავიწყებ. თუ კარგად მოვიქეცი, ქვების გოგოსაც დავიწყებ, ის პროფილით ვისი შეკვეთაც მაქვს. დღეს უნდა წავსულიყავი ლილოს ბაზრობაზე, კი არა და სამგორში, უნდა მეყიდა ლაკი და უნდა მეყიდა მე მგონი ლილოს ბაზრობაზე უშვია ფიღირს. წებოები. აი ეს უფერული. სილიკონის რითიც ქვებს ვაწყობ. ხო და აი მე უმაგრესად დამეზარა. თან ვიფიქრე ხა ლაკი მოიტანო და ლაკი მინდა რომ ისე მოვიტანო რომ სამი ერთად გავლაკო რა. ესეც ეს ქვების გოგოც აქ რომ აი აქ ჩანს. აქ რომ ყავს და ერთი ესეთიც. და რატომ მინდა ხოლმე იცი? რაც უფრო ხშირად ახდი ამ ლაკს და დააფარებ, ზედაპირი უხმება მოკლედ და მალე იწყებს გასქელებას და რაღაცა რა და კაი ხო მოდესაც ნივთს დააგროვებ და მე ერთიანად გალაკავ ამ ყველაფერს. ასე რომ ხვალ წავართ სავარაუდოდ დილით რო წავლენ სკოლაში ჩვენ გავცვივდებით, მე და თქვენ გავცვივდეთ, ვიყიდოთ და აბა როგორ ვიყო ჩაღებთ დღეს. რომ ხვალვე გავლაკოთ სამივე. და ეს ორი ხომ ანუ ეს ხო ჩემთვის გავაკეთე და გაიყიდა. ეხა ხომ აქ შეკვეთა და გაიყიდა და სავარაუდოდ
იმენად მომეწონა ეს პროცესი და მომნატრებია ამის კეთების პროცესი, რომ სანამ საროჭკების დახატვას დავიწყებ, შეიძლება რამდენიმე კიდე გავაკეთო. აი, ესე დაგემშვიდობებით ხალხნო, კარგი იყო თქვენთან დილის ჭორაობა, მაგრამ ეხლა ავდგე და დილის ქალივით საქმე გავაკეთო. მოვდგები, რომ ესე ჩემ თავთან ის ვიყო, რა ქვია, მართალი, რომ ასე რომ წავედი ახლა. ქალივით შევიკრათ თმა. ვარ შეგვიშალოს. აი ესე დავაკონწიალოთ კურგზე. ძაღლებს ვაჭამე, კატებს ვაჭამე. ქათმები ყოყლოყ არ გამომიშვი და დიდი ყოყლოყ. ამიტომ ახლა მაგათ მივხედა. ჭურჭელი ძალიან ცოტა დავრეცხავ. საჭმელს 2 საათში დავიწყებ ფიქრს კაცო, იქამდე არ აუშვა რა. არაფერი არ უნდა. აბახე ხალხი. კარგად იყავით? მოვალ მარას ვიზავ. აბა თუ რამე დავხატე, ისე დავხატა, რომ თქვენ არ განახოთ, არ არსებულია. იმისთან ემოციები მოდის თქვენგან, რომ მაგას მაქსიმუმებას თავს არ მოვაკლებ ნამდვილად. წავედი. დროებით